ჩემი ალბათ უმეტესი ნაწარმოებები მთავრდება ძალიან ჩუმად. ჩემთვის ყველაზე დიდი დაფასება არის ის სიჩუმე, რომელიც ჩამოვარდება ნაწარმოების დამთავრების შემდეგ. ხანდახან ეს არის 8 წამი, ხანდახან არის 10, ხანდახან 12. ერთხელ იყო 40. აი ეს არის აბსოლუტურად ხაზგრძელდება. დიდი დაფასება და მაშინ რაღაცა შეიძლება სიამაყის გზნობაც მებადება. იმიტომ რომ მე ყველაფერს ვაკეთებდი იმისათვის, რომ აი ეს სიჩუმე, რომელიც მუსიკაში თავდება, გაგრძელებულიყო მერე მსმენელისათვის რაღაცა გარკვეული ხნის მანძილზე. ეს ჩემთვის დაფასება იყო და რაც შეეხება ჯილდოებს, აპლოდისმენტებს, სცენაზე გამოძახების რაოდენობას, ამას არავითარ მნიშვნელობა არ ჰქონია არასდროს.